უკრება მოვალეობა ჩვენი ღირსება. მე მინდა დიდი სიყვარული და სიტყვათი მოვეფერო მთავრობას, ქალაქის მთავრობას, რომელიც ჩვენ გვერდში არის და არავითარ შემთხვევაში ერთად ვიქნებით ამ ძველბედობას, ამ განსაცდელის გადასატანად. ახლა ჩვენ დავიძრათ საკათედრო ტაძრისაკენ გალობით, მშველობით ისე, ჩვენ აერთი წუთითაც არ აგვაქვს ყურადღების მოდუნების უფლება. ყოველ დღე ჩვენ 12-ის ნახევარზე შევიკრიბებით თქვენ კიდევ ერთხელ განცნობ საკათედრო ტაძრის წინ და ვაწარმოებთ ხოლმე მსვლელობას და ვამხელთ აბსოლუტურად სიყველას, ვისაც უნდა გაახსნა ჩვენი ერთ და ვისაც ამის მცდელობა გონებაშიც კი გაუველვებია. ვერავის ვერ მიართვეს ჩვენ, კიდევ ერთხელ ვიმეორე, ჩვენ ვართ ისერი, რომელმაც მრავალსაუკუნოვანი ისტორია გამოვჭედეთ ჩვენი ძნეობით, ჩვენი ტრადიციებით, ჩვენი წინაპრების დიდი რუდუნებით და ჩვენ ამ მონაპოვარს არავის არ დაუთხოვს, ჩვენ ეს უნდა გადავცეთ ეს მონაპოვარი ჩვენს მომავალთაობას. ერთმა დაგოცეთ ახლა გამოვხევით და ერთად გავაგზავნოთ მსვლელობა. დიდი მადლობა. მონა. ბატონო მოგებით, რასთან დაკავშირებით ეს საუბარი? ანუ რა ჩვენ სამდელობასთან შეხვედრა სამასწავლებელი სამდელობის იმ ანუ არ ადასტურებთ ინფორმაციას ხვალიდელ გაწოდებულ გეიპარასთან დაკავშირებით. როგორი იქნება თქვენი პოზიცია მოში როცა იქნება ოფიციალური და უკვე ხვალ უნდა იყოს ესეთ გავრცელებული ხმების და რომ მაინც გაიმართოს მაშინ რა სიზო მაშინობის ყველა სამსახურები რომელი სამსახურები იმიტომ რომ ეს ბათუმის მერია სახება ძირითადად როგორც ვიცი ხო ჯერ უნდა ჯერ დაგაგმელი იყო თბილისში და შემდეგ რაღან ყველა ბათუმში არის იმიტომ გადმოიტანეს ბათუმში ეს ჭორების და არ ოფიციალური ვერსიის თანახმად ჭორი არის რომისიგანაც არ არის ეს ინფორმაცია რა რჩება ანუ არ ადასტურებთ მაინც გადავადასტურებ რო ხვალ ბათუმში და ჩატარდა სერეცოტრომი დაიპოვა. არ თარდება მეტი, ხარ ის და არ ყოფილა. შეიძლება ორი თქვენ თვითონ ვნელებით რომ არის ჭორი და ინდა გიწყათ რომ არის ჭორი და ჭორის ეგეთ მაგისტრამ არ წავა. შეიძლება არა, საკითხი ჩატარდება თქვენ. მაგრამ კარგი ხდება რომ თქვენი გარდა რაღაც ველობა დაიწყება და რაღაც ამერიკა. ერიას აქვს თავისი პრომოსილებები და ის პრომოსილებათა ფარგლებში მოხდება ჩვენ დაასრულებთ კიდე რომ ვარ ამ ტიპის რეზერვის საკავების ინარა. Thank you.